სახელი თამამისად და ძისად და სულისაწმინდისად ის რწმენა რომელიც ჩვენ გვაქვს გულისხმობ იესო ქრისტეს ღმერთობას ღვთის განკაცების შესახებ სწავლებას მრავალგზის გვითხოვს წაგიკითხავთ ფიქრობ ბევრი გიფიქრიათ ეს არის აბსოლუტურად უნიკალური რა რომელიც ვერანაირ რელიგიურ აზროვნებაში არათუ ფილოსოფიურში რელიგიურ აზროვნებაშიც კი ვერ ჯდება და ვერ ეტევა მაგრამ ეს წმენა ეკლესიის ისტორიაში ისტორიას თუ გადავხედავთ ეს წმენა ბევრჯერ გამოიცდებოდა და ეკლესია საბოლოო ჯამში ყოველთვის ადასტურებდა ერთგულებას ამ წმენისადმი სხვაგვარად შეუძლებელიც იყო, იმიტომ რომ ეკლესია თავად არის განკაცებული ღმერთის საიდუმლო სხეული. თუმცა ეს თვალით არ ჩანს, რა თქმა უნდა. თვალით ჩვენ მარტო ეკლესიის გარეგან ნაწილს ვხედავთ, გარეგან მხარეს, ადამიანურ ნაწილს, ისევე როგორც არ ჩანდა იესო ქრისტეს ღმერთობა. არ ჩანდა იესო ქრისტეს ღმერთობა, როგორც ადამიანი იხილებოდა, მხოლოდ როგორც ადამიანი. ამიტომაც ეს გამოცდა პერიოდულად ძალიან მძაფრი იყო. და ეს იმდენად არის საინტერესო, რამდენადაც ის გამოცდები, რაც გაიარა ეკლესიამ თავისი ამ 2000-ლოვანი ისტორიის განმავლობაში, ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც თითოეული ჩვენგანი შეიძლება ამ გამოცდას გადიოდეს, მათ შორის ისე, რომ ცნობიერში ეს არ ახქონდეს და არ მსჯელობდეს, მაგრამ შიგნით ამას ქონდეს ადგილი და თუ ამ გამოცდებს ჩვენ ვერ ჩავაბარებთ, ან როცა ვერ ვაბარებთ, ეს ჩვენ სულიერ ცხოვრებაში ხელს გვიშლის. ფაქტობრივად ჩვენ რწმენას კლავს კიდევაც. აი მაგალითად იყო ესეთი ადამიანი, სასულიერო პირი, არიოზი, უნიჭიერესი კაცი თავის და განათლებული კაცი თავის დროის, რომელმაც დაიწყო ლოგიკურად განჯა ყოვლადწმინდა სამების დოგმატის შესახებ, შესაბამისად ღვთის განკაცების სწავლების შესახებ და არიოზმა თქვა, რომ ძე ღმერთი არ არის ღმერთი. ეს იმდენად ლოგიკური იყო მისი მოძღვრება და იმდენად ადამიანური თვალსაზრისით პოეტურად გადმოცემული ჰიმნებს წერდა. იმდენად მოქმედებდა ადამიანის მშვენიერ გრძნობებზე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აცდუნა. ეს ამბავი მარტო წარსულში დარჩენილი არ არის. მაგრამ მე-20 საუკუნეშიც ბერძენი, რომელიც მართლმადებელ სამყაროს ეკუთვნის და მართლმადებელ კულტურას, წერს წინგს ქრისტეს უკანასკნელი ცდუნება, რომელსაც მეორე ფილმიც გადაიღეს. თავად ეს წერალი ძალიან ნიჭიერია, საინტერესოა, მაგრამ მისთვის გაცილებით მომხიბვლელი აღმოჩნდა, რომ იესო ქრისტე ყოფილიყო ჩვეულებრივი ადამიანი. და გაცილებით უფრო რომანტიული აღმოჩნდა, ყოფილიყო ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც რაღაც გმირობაზე მიდის. ადამიანები ყოველთვის ეძებენ ლოგიკურს რელიგიაში, სულიერ ცხოვრებაში, და მისთვის ადამიანები მათთვის უფრო გასაგებს. რომანტიულობა უფრო გასაგებია, ლოგიკური როცა არის რაღაცა, თქვათ, ფენომენი, ახსნადია, ლოგიკურად უფრო გასაგებია, უფრო მისაღებია და ასე შემდეგ. ხო და აი არიოზი მღვდელი დაიწყებს გამოძიებას. მაშინ რა თქმა უნდა ეს ის პერიოდია, როდესაც არ არსებობდა ჯერ კიდევ დოგმატური ტერმინოლოგიის სრულყოფილება. ჯერ ასპარეზზე გამოსული არ იყვნენ კაბადოკიელი მამებიც, რომლებმაც ეს ყოვლადწმინდა სამების დოგმატის შესახებ სწავლება სრულად დადეს, ანუ ჩვენთვის გასაგებად გადმოსცეს. ამ შემთხვევაში ლოგიკა არის დამხმარე საშუალება, რომელიც უკვე არსებულ რწმენას
ჩვენთვის გასაგებენაზე გვიყალიბებს. აი აქ ლოგიკა უმნიშვნელოვანესია, ამიტომ ადამიანის ინტელექტუალური პოტენციალი რწმენაში ძალიან დიდ როლს ასრულებს, მაგრამ იგი ინსტრუმენტია ჩვენი რწმენის გასაშიფრავად, ჩვენთვის გასაგებენაზე გადმოსაცემად. და თავისთავად იგი არ არის ღვთისშემეცნების ორგანო. ისე როგორც კომპიუტერში ხშირად გვითქვას, კომპიუტერში მრავალი რამ შეიძლება მე გამოვიანგარიშო, გავარკვიო მთელი რიგი ალგორითმების საშუალებით და პროგრამების საშუალებით, ძალიან ბევრ რამს მივხვდე, მაგრამ მათ შორის თეოლოგიურ საკითხებშიც კი ბატონო, მაგრამ თავისთავად კომპიუტერს ღვთისშემეცნება მისტიური მოვლენების აღქმა და განცდა არ შეუძლია. ის ინსტრუმენტია უბრალოდ. აი ესეა ლოგიკური აპარატის ადამიანში და მოკლედ არიოზმა დაასკვნა, რომ ზეღმერთი არ არის ღმერთი და იესო ქრისტე შესაბამისად არ არის განკაცებული ღმერთი. იმიტომ რომ ეს ლოგიკურად შეუძლებელია. ხა ორი ღმერთი ხوار იქნება და მეორე მესამე კიდე სულიწმიდა ღმერთი. და აი მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კიდევ ეს ტერმინოლოგიური ბაზა, რომელმა ძალიან ბევრ რამეში გაგვარკვია, ჯერ კიდევ არ იყო ჩამოყალიბებული, იყო ესეთი წმინდანი ათანასე ალექსანდრიელი. სხვათაშორის ერთ არსი ან თანა არსი, ეს სინონიმებია, ზოგს არ ესმის ხოლმე, ზოგს გონია, რომ თანა არსი არასწორია და ერთ არსი სწორია. თანა არსი, ეს თუ არ ვთვლები, ექვთიმე მთაწმინდელის ტერმინია, რომელიც თავისი არსი ძალიან სიღრმისეულად გამოხატავს მამისა და ძის ერთარსებობას, ისე რომ ისინი თანა არსნი არიან. ნუ ეს სხვა თემაა. ესე იგი, ეს არის ადამიან, რომელმაც ეს ტერმინი, დაშინ დიაკონი იყო, პირველ სოფლიო საეკლესიო კრებაზე ესწრებოდა და დიაკონი იყო, ძალიან ნიჭიერი იყო თავისთავად ხადე და ეს ტერმინი მას ეკუთვნის. მაგრამ შემდეგ ის გახდა ალექსანდრის მთავარეპისკოპოსი. მთელი ცხოვრება იდევნებოდა არიოზელებისაგან, იმიტომ რომ მერე არიოს თანა უგზნობდნენ იმპერატორები, უკვე შემდგომში უკვე თვით მართლმადიდებლურ იმპერიაშიც კი. და ესე იგი, რითი თქვა მე და რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს ტერმინოლოგიური სისავსე ჯერ კიდე არ არსებობდა, ათანასე დიდის ლოგიკა აი ასეთი იყო. ნახეთ რა საინტერესოა, აი რას ნიშნავს, რომ თავი დოგმატების ცოდნა კი არ არის. აი დღესაც არის ხოლმე მრავალი დარღვევა, როცა ადამიანი რაღაცას, მათ შორის სასულიერო პირები ან ერის ადამიანები შინაგანად რაღაცას არასწორად ამბობენ, არღვევენ ქრისტიანულ სწავლებას და ხშირად მიზეზი გაუნათლებლობა, უბრალოდ ტერმინოლოგიის არცოდნა დოგმატურ ღვთისმეტყველებაში, არა განსწავლულობა კი არ არის. მიზეზი ხშირად ადამიანის შინაგანი მდგომარეობაა. აბა რა დოგმატური განსწავლა ჰქონდა იოანე ღვთისმეტყველს, ან პეტრე მოციქულს, ან თქვა და ნებისმიერს, ან პავლეს, რა ჰქონდა სადისწავლეს? Ну პავლე განათლებული იყო, მაგრამ ისასაც ქრისტიანული დოგმატური ღვთისმეტყველება ქვია, რომელს ჰქონდა ეს? აი აქ მუშაობს ის შინაგანი, რომელსაც აი ძალიან კარგად გადმოსცემს სათანასე დიდი. ის ამბობს, რომ თუ ზეღმერთი არ არის ღმერთი, ესე იგი თუ შესაბამისად იესო ქრისტე არ არის სამყაროს შემოქმედი, მაშინ რა გამოდის, რომ მთელი ჩვენი მოძღვრება აბსურდია, არაფრის მომცემი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ღმერთთან კავშირი, ესე იგი არა გვაქვს მაინც, მიუხედავად იმისა, რომ იესო ქრისტე ჯვარზე მოკვდა, თუ ის სამყაროს შემოქმედი არ არის თავად, როგორც მე იოანე მოციქული ამბობს, რომ ყოველივე მის მიერ შეიქმნა, თუ ის არ არის თავად სამყაროს შემოქმედი, თუ ის ჩვენი мама არ არის, როგორც ხშირად ამბობს ხოლმე სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი ძეზე, ზეღმერძე, მამასთან და სულიწმიდასთან ერთად, მაგრამ ამ შემთხვევაში ზეღმერძია საუბარი. და მაშინ გამოდის, რომ ესე იგი ჩვენი ღმერთთან კავშირი ისევ არ არის რეალიზებული და ისევ მიტოვებულნი ვართ. იმიტომ რომ ადამიანი არ არის ის არსება, რომელიც ბედნიერი იქნება უბრალოდ რო იყოს რაღაც ცხოველის ან პატარა ლეკვის მდგომარეობაში. ლეკვი რო ყავს და მთელი ოჯახი ეფარება ლეკვს. ზაღს მთელი ოჯახი ეფერება, მაგრამ ოჯახის წევრი პრინციპში მაინც არ არის, იმიტომ რომ ადამიანი არ არის, ძაღლია, ძაღლი ძაღლად რჩება, როგორც არ უნდა ეფერებოდნენ. ეგრე სათამაშოსაც ეფერებიან ბავშვები, მაგრამ სათამაშოდ რჩება. ადამიანი ვერ კმაყოფილდება ამგვარი ძაღლური, მოდი ესე ვთქვათ, ცხოვრები. ადამიანს დიდი ამბიცია აქვს, ასეთად არის შექმნილი და იმიტომ. ადამიანს მხოლოდ მადლით ღმერთობა განაძღობს, მოდი ესე ვთქვათ.
ჭეშმარიტის შვილობა ღვთის მადლისმიერი, მაგრამ ნამდვილი. ეს მხოლოდ მაშინ იქნებოდა შესაძლებელი. თუ ღმერთი მოვიდოდა თვითონ და მოვიდა თვითონ და შეგვიერთა, შეგვიერთა განკაცები, შეგვიერთა. და ჩვენ შორის ზღვარი აღარ არის. აღარ არის ჩვენ შორის ზღვარი. იმიტომ რომ ეს შერევნა, ეს შეერთება, შეურევნელი შეერთება, მარადიული შეერთება და ჩვენ ქრისტეს ორგანული ნაწილი ვხდები. ჩვენ ხვდებით რა ორგანული ნაწილი განკაცებული ღმერთის ადამიანური ბუნებისა ჩვენსა და ღმერთ შორის ერთი ზღვარია ჰიპოსტასი, ძეღმერთის ჰიპოსტასი და ეს ზღვარი ფაქტურად ნიშნავს, რომ ჩვენ შორის მანძილი აღარ არის, ჩვენ ერთნი ვართ. ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანობის სიდი, ქრისტიანობის ჭეშმარიტად სიდიარდე, რომ ჩვენ ღმერთნი ხვდებით მადლით. და სხვა გვარი ბედნიერება ადამიანისათვის არ არსებობს. მნებავ, სადაც მე ვარ, თქვენც იქ იყოთ, ქრისტე ამბობს, და სად არის ქრისტე, მარჯვენით მამის. აი ეს სიდიადე ვერ ხდება გათავისებული ადამიანების მიერ, იმიტომ რელიგიურ ცხოვრებაში ადამიანი ღმერთს კი არ ეძებს. გახსოვთ უძღების შვილის იგავი, რომ გაუკვირდა მამას. აი ესე უკვირს თითქოს, თითქოს ეს ამ შემთხვევაში უძღების შვილის იგავის მამა ხო სიმბოლოა მამა ღმერთისა და როგორ უკვირს შვილო, რა თიკანი, ჩემი ყველაფერი შენია. აი რას ვერ ვაცნობიერებ ჩვენ, რომ ღმერთი ყველაფერს გვაძლევს, თავის თავს სოლად გვაძლევს. მესმის, რომ ჩვენ როცა ახალმოსულები ვართ ეკლესიაში, ჩვენ ყოველთვის რაღაცა პრობლემებით მოვდივართ. მოვდივართ, რაღაცა პრობლემა გვაქვს და მოვდივართ. კი ბატონო. ჩვენ ქრისტესთვის, უშუალოდ ქრისტესთვის, თითქმის არავინო მოუსულვართ. ქრისტეს შევიცანით რაღაცა პრობლემის გამო. მაგრამ მე რა უნდა მივხვდეთ, რომ ეს ყველა პრობლემა მეათასე ხარისხოვანია. პრინციპში არც არა აქვს, არც არაფერს მნიშვნელობა აღარ აქვს, მხოლოდ ქრისტეს აქვს მნიშვნელობა. ის პრობლემა გახდა მიზეზი, რომ ქრისტეს შეხვდა ჩემი გული და მოვედი და მე ქრისტეა ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე კი არა, ერთადერთი ღირებულება. როცა მე ვამბობ მამაო ჩვენოში წმინდა იყავს სახელი შენ. იქ რა დაიწერებოდა წმინდა იყავს სახელი შენი სხვებთან ერთად, არა რაღაცა, როგორც წერ მამაო ჩვენო დაიწერა და არა მამაო ჩემო, ხო? ანუ ყველა სიტყვას, ბრუნვას, იქ ფორმას, გრამატიკულს მნიშვნელობა აქვს. წმინდა იყავს სახელი შენი. მარტო შენა ხარ, ერთადერთი ღირებულება ხარ შენ. მაგრამ აქამდე ადამიანი მივიდეს, გასაგებია. მაგრამ როცა ადამიანი აქამდე მივა, მაშინ უკვე გასაგები ხდება ყველაფერი, იმიტომ რომ ის ვინც ერთადერთი ღირებულება ჩვენთვის, ის თავად სამყარო შემოქმედია, თავად სიცოცხლის წყაროა და თუ რამე ბედნიერება მაქვს ამ სოფელში, ყველაფერი მისგან არის. და მის გარეშე არაფერი არ არის, არაფერი არ არის. მე რომ ვარსებობ, მისით ვარსებობ, მის გარეშე მე არ ვარსებობ. და აი ეს ინტუიცია ათანასე დიდის. ეს როგორი რწმენაა, იცით, აი აბრაამს რო ქონდა ეგეთი რწმენა. აი რატო იმეტებს აბრაამის შვილს? რატო? არ უყვარს შვილი, მთელი ცხოვრება. თითქმის 100 წელი ელოდება. როგორია ახლა? 100 წელი შვილს ელოდები. თან როსო იმედი და ბოლოს რატო იმეტებს? იმიტომ რომ მას ეს რწმენაა, მან იცის, რომ ღმერთი სადღაც შორს კი არ არის, კი ღმერთი ტრანსცენდენტულია, მაგრამ ამავე დროს ის ჩვენთან არის. წინასწარმეტყველებს ღვთის განკაცებას, იმიტომ რომ მართალია შვილი მისთვის უძვირფასესია, მაგრამ მან იცის, რომ შვილი ღმერთისგან არის და შვილის სიცოცხლე აბსოლუტურად ღმერთის ხელში. აბსოლუტურად ღმერთის ხელში. აი ეს განსაცუფრებელი რწმენა, ქრისტე რო ამბობს, მე ერთი ღერით მარ დავარდებაო თქვენი თავიდან და ჩვენ რო ვამბობთ ხოლმე, რომ ეს არ არის მეტაფორა, ეს სინამდვილეა. აი ეს აბრაამისეული რწმენა, აი ეს ინტუიცია შინაგანი აქვს ათანასეს, დიდს, ათანასე დიდს, როცა ის ამბობს, რომ რანაირად, როგორ შეიძლება თუ ძეღმერთი ღმერთი არ არის, ანუ თუ იესო ქრისტე ადამიანად მოსული ღმერთი არ არის, მაშინ გამოდის, რომ ჩვენ ღმერთთან კავშირი ისევ არ აგვაქვს და ანუ ჩვენი ცხოვრება არ დაწყებულა ისე. აი ეს ამის მიხვედრილობა, ამის განცდა. ღმერთი და თუ არა, მაშინ არაფერი.
აი სანახევროზე რო ადამიანი თანახმა არ არის. და აი ეს ცოდნა, ასაც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ. ეს ცოდნა მოგვიტანა თავად ღმერთმა, როცა ის ადამიანად მოვიდა. ის რომ ადამიანად არ მოსულიყო, ეს მხოლოდ სარიელი სიტყვები იქნებოდა. იმიტომ რომ ღმერთი წამდათ მანამდეც, ღმერთი წამთ ახლაც სხვადასხვა რელიგიის მიმდევრებს. ღმერთი რომ ტრანსცენდენტულია, ეს ამაღლებული მოძღვრება, რომ რაღაც წარმართული კერპები არ არის, არამედ ტრანსცენდენტული რომ არის ღმერთი, ანუ დროისა და სივრცის შემოქმედი, ვერ იქნება დროსა და სივრცეში, ხო გასაგებია, ხო? მე რომ მაგალითად კომპიუტერულ პროგრამას წერ და ან კომპიუტერს ვაკეთებ, მე კომპიუტერში ვერ ვიქნები შიგნით, მე ვარ მას მის ზემოთ ვარ, მე შევქმენი და მე კომპიუტერის მიმართ შეიძლება ასე თქვას ტრანსცენდენტული ვარ. კომპიუტერში რაღაცა სამყაროს შექმნი, ილუზორულ სამყაროს თამაშს გააკეთებ, ამ ფილმს უყურებ, რაღაცა შიგნით რო ხდება, მე ის არა ვარ, მე მის მიმართ ტრანსცენდენტული ვარ. კომპიუტერში რო თამაშს გააკეთებ და იქ თამაში რო პერსონაა ვიღაცა, მას არ შეუძლია ჩემთან კონტაქტი ქონდეს. იმიტომ რომ მე მის მიმართ ტრანსცენდენტული ვარ, იმიტომ რომ ის ჩემი შექმნილია მთლიანად ეს პროგრამა, ეს შიდა ვირტუალური სივრცე და ყველაფერი ჩემი ტექნიკურათაც. აი ეს ტრანსცენდენტულობა. და ეს ადამიანებმა იციია, სხვადასხვა რელიგიის მიმდევრებმა, ღმერთი აბსოლუტურად ტრანსცენდენტულია. მაგრამ მე ის რო კავშირი არ მაქვს, ვერც მექნება ვერასოდეს. შეიძლება უბრალოდ რაღაც ლეკვივით გამზარდონ და კაი გემრიელი საჭველები მომცარ, მაგრამ ჩემი მე ისეთი ღირებულებებს ვატარებ, რომ ეს ვერ დაკმაყოფილდება ჩემი ბუნება ამით. ღმერთი უნდა გამხდარიყო იმანენტური, ანუ ჩემთან მოსულიყო. ჩემს გულში ჩამდგარიყო, ჩემთან ყოფილიყო. და ეს არის ქრისტიანობა ზუსტად. ეს მოხდა იმის გამო, რომ ზეღმერთმა ადამიანური ბუნება მიიღო. ჩემთვის მოკვდა, ყველა ჩვენგანის ცოდვა ჯვარზე მიალურსმა. ჯოჯოხეთში ჩავიდა. აღდგა, ამაღლდა. ანუ სრულად განაღმრთო ადამიანური ბუნება და ამის გამო სულიწმინდა ღმერთი, ასევე თანაღმერთი, თანაარსი მამისა და ძისა. მოდის დედამის სამყაროში შემოდის ადამიანებთან. ეკლესია არსდება და თითოეულის ჩვენგანის შიგნით მკვიდრდება. მაგრამ ეს ყველაფერი არ მოხდებოდა ღმერთის განკაცება რო არ ყოფილიყო. ღმერთის განკაცება, ანუ ღმერთი ჩვენთან არის, ეს არ არის მეტაფორა, ღმერთი მართლა ჩვენთან არის. ჩვენ მას ხელი შეგვილია მოგვეკიდა მისთვის, მას დღემდე უსმენთ წმინდა წერილში და მას ორგანულად უერთდებით, როდესაც ბეზიარებით, მან თავისი ყოვლის შემძლეობით პური და ღვინო, ჩვეულებრივი პური და ღვინო აქცია ხორცსა და სისხლად ევქარისტიულ საიდუმლოებაში და მე მის თავის ორგანულ ნაწილად მხდის. ანუ კიდევ ვიმეორებ, ღმერთის განკაცება არ არის მეტაფორა, ის სინამდვილეა, სინამდვილე ჩემთვის ხელშესახების სინამდვილეა. ახლა ასე ვთქვათ, თუ განკაცებული ღმერთის ადამიანური ბუნება, რომელიც ჩვენნაირია ზუსტად, მაგრამ არ იქნებოდა განღმრთობილი, სრულად დამტევნელი ღმერთისა, მადლისა კი არა, არასწორი ტერმინია ეს. მადლს ვიღებთ ყველა ჩვენგანი და წმინდანები განსაკუთრებულად. მაგრამ ნახეთ როგორ ამბობს, კიდევ მადლს კი არ ვაკნებ, მე მადლი თავად ღმერთია, მაგრამ ნახეთ პავლე მოციქული როგორ ამბობს. პავლე მოციქული ამბობს, რომ იესო ქრისტეში მთელი ღმრთაება ხორციელა. ანუ სრული ღმერთია. არ მომინდომოთ ამის ლოგიკურად ახსნა. რატომ? იმიტომ რომ წინასწარმეტყველისგან განსხვავებით, აი წინასწარმეტყველი მაგალითად, ნებისმიერი მოციქული წმინდანი, აი წეგან ათანასე დიდი ვახსენეთ, რამდენი წმინდა ნიკოლოზის ხატია აგერ, თქვა გრიგოლ ღვთისმეტყველის, ხო? გრიგოლ პალამას, ხელთუქმნელი ნათლის ჭრეტელი მამები, გრიგოლ ხანძთელი, როგორ იყვნენ განღმრთობილები, როგორ? მაგრამ ისინი ღმერთთან იყვნენ კავშირში, მადლისმიერ კავშირში. ხოლო იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება ღმერთთან, ღვთაებრივ ბუნებასთან მადლისმიერ კავშირში კი არ არის. არამედ პიროვნულ კავშირშია, ჰიპოსტასური კავშირი ქვია, იმიტომ რომ იესო ქრისტე ადამიანურად არ არის პიროვნება. მას ადამიანური პიროვნება, ადამიანური კერძოობა, ადამიანური კონკრეტულობა არ გააჩნია.
იგი მისი კონკრეტულობა, მისი კერძოობა, მისი ჰიპოსტასურობა არის ზეღმერთის პიროვნება. ამიტომ ეს კავშირი არის უმჭიდროესი კავშირი. უბრალოდ ლოგიკა უძლურია რაიმე თქვას აქ. ისე როგორც მაგალითად ლოგიკა უძლურია თქვას ახსნას ესეთ სიტყვები ქრისტესი, როცა ის ნიკოდიმოს ეუბნება, თუ არ ვცდები, ხო? რომ ღმერთი არის სული. და რა არის, აბა? ღმერთი არის თითქოს გამარტებაა. ვინ არის ღმერთი? როგორია? აი ღმერთი სულია, სახარებაში წერია. და რა არის? რას ნიშნავს ეს? აბა ვინმე ახსნას, ღმერთი არის სული. ისე როგორც მაგალითად ფიზიკაში ბოლომდე ვერ არის ახსნილი რა არის დრო მაგალითად. რა არის სივრცე? არ არის ახსნილი. ეს მანამდე იყო სანამ აინშტაინი მოვი, აინშტაინი რომ მოვიდა ყველაფერი თავდაყირა დააყენა. არც დრო ახსნილი, არც სივრცე, პრინციპში არც მატერია არ არის ახსნილი. თუ მატერია, მატერიალ თუ ყოფილი ქმნილი სამყარო, რომელიც მატერიაში სივრცასა და დროში რეალიზდება და ვლინდება, ვერ არის ახსნილი თავის პირველ კატეგორიებში. ღმერთი როგორ იქნება ახსნილი, თუნდაც თქვა უფალმა რომ იგი არის სული. უბრალოდ ამით თქვა რომ ეს არ არის ყოფითი ცხოვრება, დრო, სივრცე, მატერია, სხვა რამე. აუხსნელი ფენომენია. ღმერთსა და ადამიანის კავშირი იესო ქრისტეში. მაგრამ ეს კავშირი არის ისეთი, რომელიც ჩვენი გონებისათვის მიუწვდომელია და ამ კავშირმა განაპირობა ის, რომ იესო ქრისტეს ადამიანურ ბუნებას რო ვეხები, ღმერთს ვეხები, მთელი სისავსით ღმერთია, სრულად ღმერთია. ადამიანი რო ეზიარება, ღმერთს ეზიარება, სრულად ღმერთს ეზიარება, რა თქმა უნდა იმის შესაბამისად, რასაც ადამიანი დაიტევს. აი დღევანდელ სახარებაში ჩვენ ხედავთ, რომ ნაინდელი ქრივი რო ქრივის ვაჟი რო აღადგინა. ნახეთ იქ რა საინტერესო ადგილია. როდესაც დაინახა უფალმა, რომ ეს ახალგაზრდა ვაჟი მოასვენებენ, ღმერთის გარეშე ხوار გარდაიცვლებოდა ის თავისთავად ცხადია. ღმერთის გარეშე არავინ არ ყვდება ამ ქვეყანაზე. ყველა ღმერთის გარეშე, ღმერთი ღვთისგანგებით მიდის. ღვთისგანგებით გარდაიცვალა ის როგორც ლაზარე მისი მეგობარი. ხო? თვითონ მისი ნებით მან წაიყვანა ლაზარე ამ ქვეყნიდან, მან წაიყვანა როგორც ღმერთმა ეს ვაჟი. მაგრამ როგორც ადამიანს, ეს სხვა ადამიანური ბუნებაც აქვს. რა სიბრალული გაუჩნდა ამ ქალის მიმართ. და გადაწყვიტა რომ აღადგინოს ყდარი ის როგორც ლაზარე აღადგინა. მაგრამ აქ არის საინტერესო რაღაცა. ხელს შეახებს. იქ წერია. ხელი შეახო. რატო შეახო ხელს? და მეერეუნება აღდეკი და აღდგება რა. სხვა შემთხვევებიც არის, როდესაც სიტყვით ლაზარეს მაგალითად ხელი არ შეახო. თქო აღდ ესე აი იქ ლოცვას აღონ არა იმიტომ რომ ხმამაღლა არა იმიტომ რომ მასჭირდება არამედ ეს როყო დაენახათ რომ მისგან წამოვიდა ეს ამიტომ ხმამაღლა ამბობს. მაგრამ ხელს ხوار შეახებს. სიტყვით იტყვის აქ რატო შეახო ხელს? თან იქ 4 დღის კვდარი იყო, უფრო რთული სიტუაცია იყო, თუმცა ღმერთისთვის რამესე რთული არსებობს. და ნეტარი თეოფილაქტე ესეთ რამეს ამბობს, მან ხელი იმიტომ შეახო, რომ ამით ეჩვენებინა, რომ არა მარტო იესო ქრისტე, არა მარტო როგორც ღმერთია ცხოვრს ყოფილი, უბრალოდ იესო ქრისტე არა მარტო ღვთაებრივი ბუნებით როგორც ღმერთია ცხოვრს ყოფილი, არამედ იგი ადამიანური ბუნებითაც ცხოვრს ყოფილია. იმიტომ რომ ეს ადამიანური ბუნება ეკუთვნის სიტყვა ღმერთს, ანუ ეს ჰიპოსტასურ შეერთებაზე საუბრობს. და იგი ისეთივე ცხოვრს ყოფილია, როგორც ღმერთია ცხოვრს ყოფილი, ანუ ქრისტეს ადამიანური ბუნება ისეთივე ცხოვრს ყოფილია, როგორც ღმერთია, როგორც ასეთი ცხოვრს ყოფილი. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ აი იგივე ნეტარე თეოფილაქტე ბულგარელის განმარტების თვალსა მიხედვით, რომ იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება სრულად არის განღმრთობილი. სრულად, ნაწილობრივ კი არა, რამდენის დაიტია კი არა. ესეთი არის, ვინც ამბობს, რომ ნაწილობრივ დაიტია, რაღაცა ნაწილობ, რაღაცა სრულად ვერ დაიტია. ეს არის ჩვეულებრივი მწვალებლობა. იმიტომ რომ მაშინ გამოდის, რომ იესო ქრისტეს ერთ პიროვნებაში არის რაღაც ნაკლული მხარე. ნაკლული მხარე. მაშინ არაფერი ნაკლული მხარე არ არის. მას სრულად განკურნა დაზიანებული ადამიანური ბუნება და სრულად განაღრმავთ ისე რომ მე კიდევ ვიმეორებ პავლე მოციქული ამბობს ღმერთი გამოჩნდა ხორცით და ამ ხორცმა სრულად დაიტია ღმერთი სრულად ჰიპოსტასური პიროვნული შერთების გამო ეს ნიშნავს იმას რომ იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება გამდიდრებულია და იგი მართლა მეუფეა იგი ყოვლის მცოდნია ყოვლითუთ გამდიდრებულია, იმიტომ რომ ღმერთია. ღმერთია, ღმერთია.
ამიტომ ჩვენ როცა ვეზიარებით, ჩვენ ვეზიარებით იმას, ვინც არის ღმერთი. როცა ქრისტეს ხორცს და სისხლით, ეს ქრისტეს ხორცი და სისხლი არის იმისი, ვინც არის ღმერთი. და ამიტომ ჩვენ ღმერთს ვეზიარებით. შესაბამისად, ჩვენი ცხოვრება წარმოუდგენელია ზიარების გარეშე. და თუ მაინც ვიტყვით, რომ ჩვენ ნაკლულ მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ ქრისტეს არ ვიცნობდით და ჩვენი გული არ იხსნება მის მიმართ, ერთი ის რომ ეს ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ყველა ადამიანის გულთან დგას იესო ქრისტე, და მეორე პავლე მოციქულის ეპისტოლეში დღეს გალატელთა მიმართ კითხულობდით, როცა პავლე მოციქული ამბობს, რომ ის ცოდნა, რომელსაც მე გადმოგცემთ, ადამიანური კი არ არის, ადამიანისგან კი არ მიმიღია. ეს ცოდნა მივიღე უშუალოდ ქრისტესგან, ის ამბობს. გახსოვთ, როგორ გამოეცხადება ხო მას, როდესაც ქრისტიანთა დასარბევად მიდის. და მარტო ეს ერთჯერადი გამოცხადება კი არ ყოფილა. პავლე მოციქული მრავალგზის საუბრობს იმაზე, რომ რაც აქვს უშუალოდ ქრისტესაგან, რაც ქრისტესგან ისწავლა. მაგალითად, აპოკალიპტურ მოვლენებზე საუბრობს ასევე როგორც ნასწავლზე ქრისტესგან. ევქარისტიულ საიდუმლობაზე საუბრობს, ზიარებაზე საუბრობს, ასევე როგორც ნასწავლს უშუალოდ ქრისტესგან. ანუ მუდამ განსწავლიდა იესო ქრისტე პავლე მოციქულს. პავლეს, რომელსაც იესო ქრისტე ხორციელად არ ენახა. და მან ეს ცოდნა გადმოგვცა. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ პავლეს ასწავლის უფალი და პავლე გვასწავლის, რა თქმა უნდა, ჩვენ. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ეკლესიის ისტორიაში მარტო პავლეს არ ასწავლის. 2000-სლოვან ეკლესიას რო გადავხედავთ, 2000-სლოვან ისტორიას ეკლესიისას, დავინახავთ, რომ უამრავ წმინდანს ასწავლის. სიმონახალ ღვთისმეტყველს არ ასწავლიდა, გრიგო ხანძთელს არ ასწავლიდა, მეოცე საუკუნის წმინდანებს, მათ შორის იოსე ბისიქას, ეფრემ კატონაკელს არ ასწავლიდა, ასწავლის და გვასწავლის. და ჩვენ გვაქვს ორი ტიპის სწავლება გვაქვს. ერთი გარედან, აი პავლე მოციქულმა იხილა ქრისტე და ასწავლა და გვასწავლის ჩვენ. იოსე ბისიქასმა იხილა, ისწავლა და გვასწავლის ჩვენ. და ასე შემდეგ, ათანასე დიდმა იხილა, ისწავლა და გვასწავლის ჩვენ და დიდი კლასიკოსები ჩვენი ეკლესიისა და ასე შემდეგ. ამავე დროს ჩვენ თუ არ განვისწავლებით შიგნიდან, ჩვენ გარედან მოსულ სწავლებას არ მივიღებთ. იმიტომ რომ ყველა სასწავლიან ისინი, მაგრამ ცოტა იღებს. რატომ? იმიტომ რომ გარედან მოსულ სწავლება შინაგანი სწავლება უნდა დაემთხვეს. შინაგანი სწავლება და გარეგანი სწავლება ერთმანეთს უნდა დაემთხვეს. ამიტომ ღმერთი არ არის ჩვენგან შორს. როცა მოდის ცოდნა გარედან, ეს ერთია, მაგრამ ღმერთის მიერ განვისწავლები მე შიგნით. და ოქროპირი ამბობს, რომ ჩვენ რო გული განვიწმინდოთ, ჩვენ არათუ წმინდა მამათათ ხუზულებები, არამედ წმინდა წერილიც აღარ გვჭირდება. ესე ამბობს იონ ოქროპირი. წმინდა წერილი გვჭირდება იმიტომ, რომ ჩვენ შინაგანად განუწმენდავნი ვართ რა შინაგან სწავლებას, როცა ჩვენ განვისწავლებით სული წმინდა ღმერთის მადლით, ვერ უსმენთ, ვერ ვიგებთ და ეშმაკი ძალიან ხშირად გვატყილებს კიდე. ამიტომ ჩვენი შინაგანის სუბიექტური ცოდნა აუცილებლად უნდა გქონდეს ეს. გარეგანით დასტურდება. მაგრამ გარეგანს ვიღებ მხოლოდ მაშინ, როცა შინაგანათაც მე განვისწავლები. ანუ ეს ჰარმონია არის გარეგანისა და შინაგანის სწავლების, რომლის გარეშეც ქრისტიანულად ვერ ვიცხოვრებთ, ვერ განვისწავლებით, ვერ გავიზრდებით, ვერ ვიქნებით ქრისტიანები. ასე რომ ყველაფერი გვაქვს მოცემული. სკოლა 2000-სლოვანი, მადლი ზიარებისას და სხვადასხვა საიდუმლოებებში. საჭიროა ერთადერთი რა, მეტი გულმოდგინება ჩვენი მხრიდან, მეტი მუშაობა საკუთარ თავზე, გულის განწმენდას გულის ხობ, რომელიც გონიერი ლოცვით განიწმინდება და ადამიანებთან ურთიერთობაში საკუთარ თავზე დაკვირვებით, ვიქცევით ისე თუ არა, როგორც ქრისტემ გვამცნო. ანუ გვიყვარს თუ არა ადამიანები და ვცდილობ თუ არა ადამიანების სიყვარულს და ვექცევით თუ არა მათ სიმდაბლით და მორჩილებით. აი ეს ორი სათნოება, სიმდაბლე და მორჩილება ადამიანებთან ურთიერთობაში, არის განმაპირობებელი, დამადასტურებელი უბრალოდ იმისა, რომ ჩვენ შიგნით რაც ხდება მისტიკური, ის არის სინამდვილე. უფალი შეგვეციოს. ძალა მოგცეს, გაგვაძლიეროს, იმიტომ რომ ჩვენ პასუხს ვაგებთ ღვთის წინაშე, იმიტომ რომ ღმერთი რეალურად ჩვენთან არის.
იესო ქრისტე ჩვენს გულში რექს, ჩვენ თუ გაუღებთ, მაშინ ჩვენ ცხონდებით და თუ არ გაუღებთ, ჩვენი ბრალი იქნება. შეგვეწიო სუფალი ამი. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.